ირლანდიაში ცხოვრობდნენ ჩვენი მეგობრები, მათგან ვიცოდით, რომ დაცული ქვეყანა იყო, კარგი ხალხი ცხოვრობდა და ირლანდიაში გადავწყვიტეთ წასვლა უკეთესი ცხოვრების მომავლისთვის. ვფიქრობდით, რომ გვექნებოდა სტაბილური შემოსავალი, მყარი სამუშაო, სამსახური და ვფიქრობდით, რომ წავიყვანდით ჩვენს ოჯახს და ვიქნებოდით იქ ბედნიერად. ჩვენი გამოცდილება ირლანდიაში იყო ძალიან რთული, ოჯახისგან შორს ყოფნა, იქ იყო ძალიან ცივი კლიმატი, ყოველთვის წვიმდა. ჩვენ არ ვიცოდით ინგლისური და ძალიან გვიჭირდა კომუნიკაცია ხალხთან და ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერმა დიდი გამოცდილება მოგვცა. ირლანდიაში ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობს, ძალიან თბილი, ისინი ყოველთვის გვეხმარებოდნენ და გვერდში გვედგნენ. ასევე ირლანდიას აქვს ძალიან ლამაზი და მოვლილი ბუნება. ჩვენ ძალიან მოგვწონდა იქ ცხოვრება, იმ მხრივ, რომ ძალიან დაცულები ვიყავით. დაბრუნების მიზეზი იყო ის, რომ ჩემს შვილს ძალიან უჭირდა უცხო ქვეყანაში ცხოვრება, ოჯახის წევრები ძალიან გვენატრებოდა და ზოგადად საქართველო. ყოველთვის მინდოდა რომ მქონოდა ჩემი პატარა ბიზნესი და შემოსავალი. ამიტომ ეს გრანტი ძალიან დამეხმარა, რომ შემეძინა სალონის ინვენტარი და მქონოდა ჩემი შემოსავალი. ჩემი მეგობრები და ასევე ჩვენი ოჯახი ძალიან ბედნიერები არიან, მათ ძალიან უხარიათ ჩვენი უკან დაბრუნება და ეხლა თავს ყველა ჩვენგანი უფრო ბედნიერად გრძნობს, რადგან შეგვიძლია ერთმანეთთან ახლოს ყოფნა. ჩვენ ერთმანეთს ყოველთვის ვეხმარებით, გვერდში ვდგავართ და უფრო ძლიერები ვართ. ირლანდიაში ყოფნის დროს ბევრი გამოცდილება შევიძინე, უფრო ძლიერი გავხდი და რა თქმა უნდა, საქართველოში რომ დავბრუნდი, უფრო მეტად შემიძლია, რომ აქ ბევრი რაღაც ვაკეთო. ჩემს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, უფრო ბედნიერად ვგრძნობ თავს.